კორონავირუსის გავრცელების შემდეგ ქალაქში არსებული თითქმის ყველა კლინიკა COVID მიმღებ ცენტრად გადაკეთდა. მედპერსონალს საგანგებო რეჟიმში უწევს მუშაობა. ექიმები ყოველდღიურად ასეთ ეკიპირებას იცმევენ COVID დადებით პაციენტებთან რომ შევიდნენ. ამჯერად ეკიპირება მე და ჩემმა ოპერატორმა მოვირგეთ. ახლა გაჩვენებთ როგორი ბრძვიან მედიკოსები წინა ხაზზე. Mian ginekologi Georgi Schiladzis dghisgan rigi oktobris dasatsqisshi misi COVID tsentrshi gadasvlis dghidan sheitsvala. Akhla medikosi COVID dadasturebul orsulebs mkurnalobs da rogorc tviton ambobs. Dghe orsulebtan ganqopilebashi iqeba da akve mtavdeba. Davadeba qvelasan ertnairad ar mimdinareobs, zogtan martivi formit mimdinareobs, zogsan shedarebet rtuli formit. Rats shekhoba ganskhoebas simartives da sirtules shoris, es ari pirvel rigshi temperaturuli rejimi, rogori ak temperatura patsients, ari shemtkhoebi rotsa temperatura 38 gradus zemot ari, ari shemtkhoebi rotsa 37 gradusis farglebshi merqeobs. Tu amas tan ertvis tkvis ukmarisoba, khoshini, saerto sisuste, tavis tkivili am shemtkhoeshi, ursulis shemtkhoeshi mitumetes აუცილებელია სტაციონარიზაცია პაციენტის. ხოლო თუ შედარებით უფრო მარტივად მიმდინარეობს, რაც გამოხატულია მხოლოდ საერთო სისუსტე ან ზოგადი ერთეულის სიმპტომები, რომელიც არ საჭიროებს სტაციონარიზაციას, ამ შემთხვევაში სასურველია თუ პაციენტი იქნება სახლში და იქნება ბინაზე მკურნალობა. სამუშაო რეჟიმი საკმაოდ რო გითხათ მრავალფეროვანია თქო არა, ჩვენი დღე იწყება ორსულებით, თარდება ორსულებით განყოფილებაში. Miranda Maisashvili ზუგდიდში ცხოვრობს, პროფესიით პედაგოგია. 34 კვირის ორსული COVID ინფექციით კლინიკა ბომონჩი ორი კვირის წინ მოათავსეს. პაციენტის თქმით, საავადმყოფოს მალე გამოჯანმრთელებული დატოვებს. ჩემი ინფიცირება მოხდა კერძოდ სამსახურიდან, იმიტომ რომ გახლავართ მასწავლებელი, ვასწავლი საჯარო სკოლაში. წყარო დაფიქსირდა, ესე რომ ვთქვათ, კლასტერად თუ შეიძლება ჩაითვალოს ჯერ კიდევ სკოლაში და მიუხედავად ჩემი დიდი მცდელობისა მოხდა ისე რომ მეც მესტუმრა სამწუხაროდ ეს ხილავი ვირუსი. პირველი რაც ვიგრძენი ეს იყო გრიპის ნიშნები და ჩავთვალე რომ ეს იყო ჩვეულებრივი გრიპი, მაგრამ რადგან მქონდა ინფორმაცია COVID ვირუსთან დაკავშირებით, პირველი სიმპტომატიკა რომელიც ვიგრძენი ეს იყო გემოსა და ყნოსვის დაკარგვა და დღითი დღე ემატებოდა ყველა COVID სიმპტომი. მაგრამ ღმერთის წყალობით დღეს პროცესები დადებითად წარიმართა და სრულიად ჯანმრთელი მივდივარ სახლში. 16 ნოემბერს ზუგდიდიდან კიდევ ერთი ფეხმძიმე პაციენტი კორონავირუსის დიაგნოზით სამიანო განყოფილებაში მოათავსეს. თამთა ჩიქოვანის თქმით, ეს მისი მეორე ორსულობაა. პირველი შვილი 10 თვის ყავს და სწორედ ამიტომ სიმპტომებისთანავე კლინიკაში მოთავსება ვერ შეძლო. მისივე განცხადებით, ვირუსისგან უკვე სრულიად განიკურნა და ამ ეტაპზე შვილის გამოჯანმრთელების მოლოდინშია. 34 კვირაზე შემოვედი 16 რიცხვში. ვიყავი ჯერ ნიშნების სიმპტომები, რა თქმა უნდა, ზუგდიდში რო ვიყავი სახლში ყოფნის დროს გამომივლინდა დამძიმებული ხველა, სუნის და ანუ გემოს დაკარგვა. მომედი და იმ დღიდან დავიწყეთ მკურნალობა, მაგრამ დამძიმებული გამომდინარე, იმიტომ რომ ვიყავი ორსული, ანტიბიოტიკები მძიმე ვერ მიკეთდებოდა, ანუ და მსუბუქად აზრი არ ქონდა მკურნალობის გაგრძელებას, უკვე ხედავდნენ თვითონაც და რისკის ქვეშ. 34 კვირაზე ამოვიყანეთ, სრულიად ჯანმრთელი. არის მეთვალყურეობის ქვეშ უკვე. ფილტვები ყველაფერი სუფთაქს ვარ და ველოდებით ხელმეორედ აღებას რა აქედან გავეწერო და გავედეთ. კლინიკა ბომონდის COVID ცენტრის კლინიკური მენეჯერის განცხადებით კლინიკაში დღეის მონაცემებით COVID დადასტურებული პაციენტებისთვის სულ 135 საწოლია გამოყოფილი. პაციენტი დადასტურების შემთხვევაში რჩება ბინაზე იზოლაციაში, ოჯახის ექიმთან კომუნიკაციაში ხდება მისი შეფასება. ოჯახის ექიმი თუ ჩათვლის საჭიროს, რომ პაციენტს ესაჭიროება რეფერალი სტაციონარში 112-ის ბრიგადის საშუალებით ხდება შეტყობინება სტაციონარებთან, ანუ ჩვენთან, პაციენტის მდგომარეობის ადეკვატური შეფასების შემდეგ ეს პაციენტი თავსდება სტაციონარში. 13 სექტემბრიდან მოყოლებული შეიძლება ითქვას, რომ აღარ არსებობს სამუშაო საათები, 24 საათიან რეჟიმში საგანგებო სიტუაციის კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრი ჩვენთან სტაციონარებთან ერთად, ასევე ოჯახის ექიმებთან და ყველა იმ გოლთან, ვინც გვეხმარება პაციენტების რეფერალში 24 საათიან რეჟიმში ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად რაციონალურად გადანაწილდეს საწოლფონდი როგორც ჩვენთან, ასევე ყველა სხვა სტაციონარში.
ერთადერთი COVID კლინიკა ვართ დასავლეთ საქართველოში, რომელიც COVID დადასტურებულ გართულებულ ორსულებს, შობიარებს და მელოგინეებს ემსახურებათ. Клиника Бомонди, როგორც COVID ცენტრი 13 სექტემბრიდან ფუნქციონირებს. Დღეის მონაცემებით საავადმყოფოში 712 პაციენტმა იმკურნალა და ამ დროისთვის დაახლოებით 500 გამოჯანმრთელებული აღირიცხება. Клиникаში მედიკოსები 14 ჩვილს აკვირდებიან. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. Ჩვილებიდან ყველაზე უფროსი ერთი თვის, ხოლო ყველაზე პატარა ერთი კვირისაა.